იცის. ასე უწერია ბრალდების მხარეს შუამდგომლობაში და ასე აკანონებს ბრძანებით მოსამართლე, რომ ვინმე პეტრეს, ვინმე პავლეს, ვინმე ივანეს მოусმინეთო, კეთილინებეთო, ეს რამდენად კანონიერია. ეს კიდე სხვა თემაა, მაგრამ რაც შეეხება გაცემულ ექსპერტიზის დასკვნას, ეს არის ხალბი. განათლება ექსპერტებს მინიმალური დონეზეც კი არ აქვს მიღებული. დაუშვათ მე და თქვენ საუბრობ ტელეფონზე. დამიჭირეს მე და თქვენ კითხვასაც კი არ გისვავენთ. რა საუბრობთ? მათ შორის ბრალდებულებსაც კი არ ეკითხებია. დაკითხეს მარტო პოლიციელები, რომლებიც განმარტავენ სლენგს. ტერმინს დაუშვათ. ქრისტიანი თურმე ნიშნავს ქურც. წარმოიდგინეთ, რომ ჩაყრილია რაღაცა ნომრები, 100 ნომერი და პირდე ვინმეს არც გვარია სახელი მითითებული, არც გვარია, არც მონაცემები, ვისია? როცა სასამართლოს ეუბნებიან, თქვა 577-40-80-80 ჩამირთე მოსმენაზე, 589 რაღაცა ნომრები. ჩაყრილია ერთ საქმეზე არის 200 ესეთი ნომერი მოსმენილი. სადაც იყო თელასის თანამშრომელთა ტელეფონები მოსმენაზე ჩართული, თბილგაზისა და ყაზტრანს გაზის თანამშრომლების, ასევე ჯანდაცვის სამინისტროს თანამშრომლების მიერ ნარკოდანაშაულს და ასევე ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრობისთვის ეს პაჭკა-პაჭკა დრო იჭერენ ამ ბოლო ხანებში ადამიანებს. ერთადერთი მტკიცებულება ამ საქმეში არსებობს ეს მოსმენები. ამ მოსმენებზე კიდე არ არსებობს ექსპერტიზის დასკვნები. ყველა განაჩენი, რომელიც ასეთ საქმეებზე არის გამოტანილი, არის ასევე უკანონო განაჩენი. მე ვიცავ რამოდენიმე პიროვნებას და მათ შორის არის ერთ-ერთი ახალგაზრდა გოგონა, რომელსაც ბრალი დასდეს, რომ ის არის კრიმინალური მენტალიტეტის მქონე და ქურდული სამყაროს წევრი. აღნიშნულმა ახალგაზრდა გოგონამ თავისი ნათესავი დააკავშირა სხვა პატიმრებთან, მას დასდეს ბრალი ქურდული სამყაროს წევრობაში. ესე ტრაგიკომიკურია ეს ყველაფერი. და პროკურატურა ამტკიცებს, რომ მან იცოდა თუ რაზე საუბრობდნენ.